და დღის ხო ახალი ამბები პრაიმერი თუ სოციოლოგიური კვლევა ნოღაიდელი ძიძიგური დავითაშვილი დღეს სამოქმედო სტრატეგიას გამოაცხადებენ. წინასწარი არჩევნების ინიციატორებს კონსულტაციებისთვის გამოყოფილი დრო ამოეწურათ. შეთავაზებულ პრაიმერს მხარი არც ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ არ დაუჭირა. დღის 12-ზე ხალხის პარტიის ოფისში მოლაპარაკებათა დასკვნითი რაუნდია დანიშნული, სადაც ზურაბ ნოღაიდელი, კობა დავითაშვილი და ზვია ძიძიგური საბოლოოდ შეთანხმდებიან. დატოვებენ თუ არა პრაიმერს ძალაში, თუ მერობის კანდიდატის გამოვლენას სოციოლოგიური კვლევით შეეცდებიან. ყველას თავისი გზა აქვს, ყველა თავის გზას უნდა მიხედოს, როგორც ჯერა, ისე უნდა იმოქმედოს. ჩვენ იმოქმედებთ ისე, როგორც არის ჩვენი საზოგადოების და ჩვენი მხარდამჭერების შეკვეთა, ხალხის შეკვეთა, რომ ეს რეჟიმი შეიცვალოს და შესაბამისად ჩვენ ამას გავაკეთებთ. ჩვენ ამ არჩევნებში უნდა წავიდეთ კანდიდატებით, რომლებსაც რომ უნდა ჰქონდეს აუცილებლად სამი თვისება. პირველ რიგში უნდა სტკიოდეს და ესმოდეს ადგილობრივი პრობლემები, მეორე რიგში უნდა იცოდეს ამ პრობლემების მოგვარება და შესაბამისი უნარიც ჰქონდეს და რაც მთავარია, უნდა იყოს საკმარისად ვაჟკაცი იმისთვის, რომ ეს საქმე შუაგზაშია, ბოლოში არ მიატოვოს.